გამარჯობათ მოგესალმებით სულ ყველას, მე ვარ გიორგი და ესაა ჩემი პირველი Let's Play, რომელსაც გადავიდებ ტურ ალექსანდროვსკში, დიქტატორი ნახია ესათი. ა მულტიტვარ ის და ნახა დაიწყო ტური, შემოვიდი თუ არა, ეგრევე ანუ ახალი დაწყებული იყო, შემოვიდი, ეგრევე ვიდეო ჩავდე. იმედია მოვიგებთ ამ ტურს 0-0-ია, 14-ია წარჩენილი. და უკვე მოკები ატრაკები. აუ ეს ვინა? აჰ, ჩო. ოო, რა კაცი, რა კაცი. აი, დაასისულელებს ვაკეთებ ხოლმე რა. პარკურში, ანუ პროსტას გადავეს პონჩი, შევდივარ ხოლმე პარკში რა. და იქ ვიღაცა ისეთი გაიჩიტება, მოგიშლის ნერვებს, გესურის, რაღაცა თავი კაცი გონია. ხოთა მერე მეც რო დაუწყებ ხოლმე, მე მეხარჯება ეს ნარები რა. აი კლუჩი ვაფშე აღარ მაქვს უკვე რა. არ შეიძლება ეგრე ჩემოთმა რა. აი ვიკინგ ემერც ვერ უკლავ იმენა ერთ ყუიაში დედეთი. ლოლ. და ეს უნდა დარბოდეს რა, ბიჭო. ეს უნდა დარბოდეს რა. ვახჩი. მოდი, ერთი აკაპლატორი სამაინტერეს. მოდი. ის აქცია ნახ. და კაცია და მაგარი კაცია, так. მისე ჩავხედო. 1-2-3, სადღაც 3 დღე? 4 დღე, სადღაც და პენსია და რამე რუმე ჩაერიცხება. აუ! ამ დროს მაგაგენერა ბრონი. თუ განავრო გინდოდე თორე მე რა, ამ კიდი არასკან არა. შენ ხარჯავ ყუილან არას თორე მე რა. ვა დიქტატორი ესა ევასება. ისე ეს ფოტაშორის მე დიქტატორი ვაფშე არ მევასება. ეხლა არი ფიქრობთ რომ გოდის გოდი რო ჩამოვარდესო და რო აიღოს მაგდო დააყენა დიქტატორიო. ეგრე ნაგოთ არ არის. ვაფშე არ მევასება დიქტატორი, უბრალოდ სხვა ტანკი არა მაგ ჰორნეტიკ ნაგდათ ვერ ვიბლიდი, იმიტომ რომ კრუჩიც არა მაგ, ანუ რო გავნარლოს ცოცხლია ვიმოტო და მაგ პონჩი, იმიტომ ჰორნეტი დიდი ძალა, ანუ დიდი ბრონი, ბევრი ბრონი, თუ დიდი ბრონი თუ კარჩე. ეს უფრო ძნელად ხდება ვიდრე ჰორნეტი რა. ჰორნეტი ადვილად მოკვდება და რაღაცა რა. მაგუნჩ. სვათაშორის მოპირებს სეილზე ყიდვას ვიკინგი ემორის რანგზეც გადავალ, რა თქმა უნდა. აბა ისე როგორ ვიყიდი. ისე ფული უნდა მეგროვებინა, რადგან მომეყიდა კითი რამე, სერიოზული კითი. ოდა. აა, მოვიდა უცებ ფაზდაკლება, მაგ დროს როცა იყო ფაზდაკლება, რეს არ მქონდა ემორი და უცებ გადარ მოვიწმინდა ვიკინგი რეს ანა და кай ტანკით. გადავიღებ დღეს Let's Play-ს. ეხა დავაკელი 2108. როდესაც 2000 ვაკლებდი. აი, ხან გივარდება, ხან არა. რა ისეთი ის არის. ვიკინგი რა. მაგარი გიჟი რაღაც. ეს პაჭტი 4-ით არის. იქ მე მგონი გაცამ ხოს, რომ მომეცი ფლაგიო, მაგრამ რატომ უნდა მოცი რა? მე ვერ დავდებ რანკი მინდა. აუ, ეს მინდა იჭით. და ჩემნაირი დაცომა რა, ამას მე პლაკაჩკა აქვს. ეს გამეჩი და ის ვასკლავი თუ რაღაცა. შეიძლება ეს როზიადრე დავამთავროთ და შეიძლება რომ გადავიყიდე მეორე ტური, თუ როზიადრე მორჩა ეს ტური. შეიძლება რა გადაგება. так. ტყუილა დამყვე ბრატ, ეხლა არ ჩავირთო. უანდა ცოდუა მოდი ხა. უჯიგროთ შაფტიკას რა. შაფტიკა გადაგებასება. რობე, ოღონდ ისეთ მეოსება, რომელიც ლულას ვერ ატრიალებს რა. აი მაგალითად ზაგი რაკაცი. ჩი! ბაკარი ზბარ. ნახე. ვოჩი. ამას რა უნდა. აი არ დაამთავროთ რა, 5-0 და 5 წუთი გავიდა, მიდი ბრატ აი ეს შენი დროშა. შე რა გინდა, ჩემია სატუეში. აუ ამისგან მაქვს ხოთაშორი ისა 30% დაცვა. დესერტი მაქვს ორი პრაკაჩკა მაქვს და 30% ზიადის რა. მაგრამ ეხლა მაგის გამო ამ ნიკოშიტის გამო ნახეთ და უშენეთ მაგას.
იმიტომ რომ იმიტომ იქ შავ ტიცა ყავთ და რესაც ყავთ მე მგონი ნუ ეგრე დავინახე ყოველ შემთხვევაში და так ა ვულკანიც პოლია ოპა მაგარი კაცი ეპა და და თუ და და თუ და აი ძმო იზიდა M3 პრაკაჩკით ერთად ერთხელა მაქვს M2 ანუ ადრე დავპრაკაჩკი ვიკინგი ანუ დიდ აკაუნტში ეს ჩემი მუტია მყავს კიდე მეორე აკაუნტი კიდე ერთი მყავს ვაფშე ორკუბიანი და კიდე ერთი მყავს ვაფშე ტიჩკა რაღაცაზე ანუ სამ ტიჩკაზე პროსტა ერთობი ხოლმე შევდივა გაიხარი არ შესულვარ არც იმ ორკუბიანში უფრო ამ ტანკში და მეორე დიდ ტანკში თამაშობ ხოლმე სადაცა გრომს დავამთავრებ უკვე, ანუ M4-ზე პრაკაჩკებს სადაც უკვე დავამთავრებ, ну, 4 პრაკაჩკა გადავამთავრე, 16 ძე მყავს. ეხა სერიზე კიდე ავწერ. ყარჩე ნელა რაღაცას ეუბნება რა. ჩემი გრომი გრომის მე ვიკინგს დავიწყებ და ასე შემდეგ. კარო, ეხლა ვარ მულჩი და მულჩი ვილაპ, მულძე ვილაპარაკო და არა ტიტანკში, ტიტანკზე. ეს დარაკუამაებული მოვიდა ახა. ამას ის აქ სუმა უწყდება მისახებლად რა 1500 ჩავარტყით ამას ამას გამოვეცალოთ ჩავდი ჩვენზე გავერტყი ძალიან კარგი დასომა 26% რა უნდა მიქნას M0-მა შევთვა და გიო გადარწმუნებული ხარ M0-ია ჰო დიდია რა კაროჩე M3 იყოს თუ გინდა ხო გაუძელი და რას მეჭიდავები? აუ ნიკოშეტი M3 იყოს. და მაგარი ხა? საიდან ყურებია შეტი? M0-ია აბავინა. კაი, მაგა დიდი მნიშვნელობა არ აქვს თავარი. ვა, მეორე ადგილზე ვარ, აქტივაზე შანსი არ მაქვს რომ გავიდე, კლუჩი არ მაქვს რომ ფლაგები დავდო. 6-0 არის. თამაში დათვალებამდე დარჩენილი არის. აა, ჩაჭი რაღაცას. ხო, 7 წუთი არის დარჩენილი თამაში დამთავრებამდე. ხოდა ბიჭო ჩემი სკილია აქ ე ჩემ ბუკლავ ხარ ტუნდრა არ დაგიენო ტუნდრა მაგარი ძმა ოპა კაი ვიკინგს უტყავ დედეთი 2000 ჩემი და ამას ვერ მაგრამ ეს მომუტია ლოლ ლოლ ეს ლაკრო წავა გოთ იმენა პროსტა გავჭირდა აი პროსტა კი არა იმენა გავჭირდა ჩემს პლეებში დაიგებ ხოლმე რაღაც ისულელებს ხოლმე ხო ისე ვიწყებ დღეიდან let's play-ების გადაღებას და ნახოთ აბა ერთი როგორ მოგეწონებათ ჩემი ის აკია სტილი ასე რომ თქვათ ჯერჯერობით ვაპირებ ანუ ავაჩქარო რა ვიდეოები რომ ცოტა ისეთ ხმა იყოს. სხვანაირი ხმა რო გქონდეს რა. და ნელა მერე უკვე როგორი ხმას მაქვს ისე დავილაპარაკებ რა. რა გინდა იზიფხა? ხათაშორის იზიდას ვეძახი იზიფხას რატო აზიარავა? კაი ხანი ერთ ზალდას. ერთი წელია იქნება რომ იზიფხას ვეძახი რა. არა არა მართლა დიდი ხანია იქნება რაც იზიფხას ვეძახი და რატო აზიარა ვარ ჩვევათ მაქ უკვე იზიფხა ე ბორი 6-1 სუ ხო იმინდოდა ჩემი ზება 5 წუთი არის თამაშის დამთავრებამდე მე მგონი მეორე იმაში აღარ გადავალ ატუში იმიტომ რომ უკვე 7-1 რანკი მინდა ბიჭო ეხლა უცებ რომ მომაკითხოს რა ქვია იმან აი ფასდაკლებმა საწავიდე მერე ძალიან მაინტერესებს იზიდა რა გამიტრაკი რა გინდა თო გავიგერვე ეგაკ მაგარი კაცი ჩამიშთე მერე რას მიპიპი ჩემი კაი ნიკალაი აი შე ვისეს ბიჭო ხადაო იმას რა უნდა ვაფშე იმენა 7-7-7-7 ჩავცხე რა იმის ბიჭო იზიდა ხარ კილებდი რა კონჩი და რაღაცა ა ესაა რომ ხედავ ჩავცხებ გავაგორებ შენ ვისუმიძინებ რა
კიდე ფლაგი დადეს კი არა და ვერა და ოპა, იზი დამოაშორეთ ხოლმე პირველი, იმიტომ რომ მოშურდი. აი რატო? მაგარი კაცი ვარ. მე მე ყველგან როგორ არის? წელა ქემოთ არ ჩახტა თუ მომილანდა. იკოშეტა მესური, საღოლ. საღოლ, მივინა იმ ცხრარი კოშეტი იყავს, უნამუსო იყოს ის. კაი, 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 ვადაო. ბიჭო, ვაინცაგებ, რა გამიტრაკეტო ას მესური. ესენია უნდა მესოროს, აბა რა. პროცივზე ვარ, ბრაცი და რატო უნდა მესოროს, ამას კლაუცებ რა გვან. ვერ გავაკეთებ პარკური. მე მგონი დროზია დრე დავამთავრებ ჩვენ Let's Play-ს, კიდე ტურს და ეს მოვაშოროთ მაგარი კაცებს. ვინც ამას პრავა მიცა? იმენა ტურა. ის რა ამბავი რა მდენი რა არა. აი პენაინა. ბიჭო, ვერ ხედავ პირველი მე მოვედი ფლაგზე რა და არა ვაიზიდა. ოკეიე. დიდი დარც განძლეულა ის შევასკი. ის მე პარავა გომცა იმის დედას ფიცა ვარ მე რა. კაი, გეგონა შევიგინებდი? აა მეთქი. სამი წუთი და დაამთავრეთ დავიტანჯეთო რა. აი ესეთები რატო უნდა იყვნენ ტურში თო და რატო არ უნდა იყვნენ ემორიყოს ტიპში? მაგის აი იმას პრაკაჩკის პრაკაჩკაში რას ფული დახარჯი არ ჯობდა რომ ეგრევე კეთი გეინდა უნდა მოსროვი ხო? რას ველოდებით ე? მოდით, მოდით ხო? ჩი ყველა ჩემ ხარჯზე რო გურახათ ფელი ხამო. ოპა! ემნო სათო ჩავარტყი ბიჭო 400. ემონოს, აი ღადა ოპის და სათო. ჰე, ის და ყულა იმას ქენი აქვია. ოსპლა ყულა გახსი. აუ რა აი რა დებილური და დავდივარ იმენა გაზი არა ვარ პოსტავ ლაპარაკობ და ლაპარაკს შევხევი ხუარი ხარ და მე დავტასაო პაკეტი გაზ დავინახავ ვესვი ფლაგზე კი არ მიდივარ ლოლ და ოპა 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 აკ აბა ვადრე რა კაი ის იყო თო იმენა M0s M1-ი იმენა კლაუდი ერთყვიაში ისა M1 კიდე M2-ით კლაუდი M2-ს M3-ით და ეხლა კიდე M3 რელსა M1-ს რო ესროლო ხო იმენა ვერ მოკლავ თო იმენა სვეჩი ვერ მოკლავ აბას ჯო ამან ჯობია ეხლა არ ჩაერთოს ერთი წუთი და შეთამაშის დამთავრებამდე და აბა დროზე გოლი არ იყო სამწუხაროდ ოპილიკო ხო ავიღებდი რა სამბობ რა მაგრამ ცოტა მუღამი მიეცემოდა თამაშს ხო მე თანხმებით მეგობრებო მაგრამ ეხლა ის გავარ ყოფს ეს როლი ჩემი რა თქვია ე ეს რატო არ მოხდა მოხდა მეთქი ეს მაგარია და დილაპარაკისავლი მოხვდა ვიღაცა მესურის შავტიკა მესურის ევასპიკა ევასპიკა მაგარი კაცი რა გინდა ე მინე თუ ხუე და თუ მაგამიდან და მაინ დამეჩეთემდა სანამ არ დაამთავრებენ იქამდე მესურე თუ გინდა სანამდე მას გავიგდებ ეხლა იზი და თუ მოვიდა ეს მომკლავს იასნე მაგრამ თუ ჩავცხი ორივეს ხო მოკალი ტიპი ჰილავდა 2 საათი ება ის მოკალი ლოლ სავარაუდოდ მე 2 ადგილზე გავალ თუ დროზე დაამთავრეს 34000 ბაქს ფული იფ კაი ხო აი დიდი არა ფედი არ არის 15000 და ბიჭებო გადით აბა ერთი ფონდი დამიქმნით რა. აჩი მიხებათ იმას გვინდა თქვენ მობილი ფონდი. აქეთ დაკითხოთ ბიჭო. აუ რა ძბავარჩი. რა უნდა ამას თო? ე. так, ბორჩა როგორც იქნა? და მოგითხათ მაგარი თამაში იყო მეთქი, მოგატყუეთ. 10-1 მოიგეთ, 10-1 წააგეს. ფონდი 3500. გოლი არ იყო სამწუხაროდ. გავერთეთ
მგონი. და თუ მოგეწონათ მაშინ ეს ჩემი ვიდეო, ასე რომ ვთქვათ, ჩემი პირველი let's play, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და რაც თავარია გამოიწერეთ არხი და შეხვდებით მომავალ ვიდეოში, მომავალ let's play-ში რა. რომელმე let's play შეიძლება გადავიღო მაღალ აკაუნტში, არ ვიცი, ვერ შეკმედები. აბა, კარგად იყავით, რაც გითხარით. არ დაგაუწყდებთ და ნახვამდის.